სახელითა მამისათა, დadzისათა და სულისაწმინდისათა. მშვიდობა მეგობრებო, თქვენ და თქვენსალს გაგახაროთ და დაგლოცოთ ღმერთმა. ხვალ 29 მარტს დიდი მძიმე მარხვის მეხუთე კვირას კვირა დღეს მართლმადიდებელი ეკლესია ჩვენ ვიხსენებთ წმინდა მარიამ მეგვიპტელს. მეგობრებო, წმინდა მარიამ მეგვიპტელის ცხოვრება არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია ღმერთს სრულიად შეცვალოს ადამიანი გულწრფელი სინანულის გზით. მარიამი ახალგაზრდობაში, ხო ძალიან მოკლედ მეგობრებო, მის ცხოვრების შესახებ, ესე იგი ახალგაზრდობაში ძალიან ცოდვილი ცხოვრებით ცხოვრობდა, ხო მრავალი წლის განმავლობაში იგი თავს აძლევდა, ასე ვთქვათ, ხორციელ ვნებებს და არ ფიქრობდა ღმერთზე. ერთხელ იგი იერუსალიმში წავიდა, სადაც ხალხი წმინდა ჯვრის თაყვანისცემად მიდიოდა. მარიამიც მათთან ერთად შევიდა ტაძარში, მაგრამ უცებ მოხდა საოცარი რამ. უხილავი ძალა არ უშვებდა შიგნით. რამდენჯერმე სცადა, მაგრამ ყოველ ჯერზე რაღაც აჩერებდა. მაშინ მიხვდა, რომ მისი ცოდვები უშლიდა ხელს ღმერთთან მიახლოებას. მას დიდი სინანული ჰქონდა, მეგობრებო, დიდი ტირილითა და სინანულით მიმართა ყოლად წმინდა ღვთისმშობელს და აღუთქვა, რომ თუ ტაძარში შევიდოდა, მთლიანად შეცვლიდა თავის ცხოვრებას. ამ ლოცვის შემდეგ გზა გაეხსნა და შეძლო ტაძარში შეცვლა. მან თაყვანისცა ქრისტეს ჯვარს და იმ დღიდან გადაწყვიტა ცოდვილი ცხოვრება დაეტოვებინა. ამის შესახებ მარიამი იორდანეს გაღმა უდაბნოში წავიდა. იქ მრავალი წელი სრულიად მარტო ცხოვრობდა, მეგობრებო, და თავიდან ძალიან უჭირდა, ებრძოდა ძველ ჩვევებს, ხო, სურვილებს და აწუხებდა ეს მოგონებები და ასე შემდეგ. ხშირად ტიროდა და ღმერთს ევედრებოდა დახმარებას. ეს ბრძოლა წლების განმავლობაში გაგრძელდა, მაგრამ მარიამი არ დანებდა. ნელ-ნელა მისი სული განიწმინდა და დიდი სიმშვიდე მოიპოვა. უდაბნოში იგი მხოლოდ მცირედი საკვებით ცხოვრობდა და მთლიანად ლოცვასა და ღმერთთან ერთობას მიეცა. ღმერთმა მას დიდი მადლი მისცა, მეგობრებო, სულიერი სიბრძნე და სიმტკიცე. მრავალი წლის შემდეგ უდაბნოში მას შეხვდა ბერი ზოსიმე. მარიამმა უთხრა თავისი ცხოვრების, ესე იგი, აუხსნა, მოუყვა ისტორია და ზოსიმე გაოცდა, ესე იგი, მისი სიწმინდი და მიხვდა, რომ ჭეშმარიტი სიწმინდე არა გარეგნობაშია, არამედ გულწრფელ სინანულშია, მეგობრებო, და მარიამას თხოვა ზოსიმეს, რომ მომავალ წელს მისულიყო და წმინდა ზიარება, ასე ვთქვათ, მიეტანა. ზოსიმემ ასე გააკეთა. მარიამმა ზიარება მიიღო დიდი მადლიერებით, შემდეგ სთხოვა კიდევ ერთხელ მისულიყო მასთან, ხო? როცა ზოსიმე შემდეგ წელს მივიდა, მარიამი უკვე გარდაცვლილი დახვდა. მიწაზე ეწერა, რომ იქვე დაემარხა. ზოსიმემ იგი პატივით დაკრძალა. წმინდა მარიამ ეგვიპტელი, მეგობრებო, გვასწავლის, რომ არ არსებობს ისეთი ცოდვა, რომელსაც ღმერთი არ აპატიებს, ხო? თუ ადამიანი გულით მოინანიებს და ასე ვთქვათ, შეინანებს და მას აღარ გაიმეორებს, ხო? იგი არის მაგალითი ნამდვილად სინანულის, მოთმინების და ღვთისადმი სრული, ასე ვთქვათ, მიძღვნისა. ამიტომ ქრისტიანები მას ევედრებიან განსაკუთრებით ვნებებისა და ასე ვთქვათ, ცუდი სურვილების წინააღმდეგ ბრძოლაში.
შეგვეციოს მისი ლოცვა მეგობრებო და ჩვენ დავიცოდეთ რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ და გაუმეოროთ ჩვენ თავს რომ პირველ რიგში უფალი უყურებს ჩვენ გულს და შემდეგ უკვე ესე თქვა გარეგნული ყველაფერი ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებთ რომ ხაზგასმით აუცილებელია რა თქმა უნდა აუცილებელია მეტანია ეს იქნება მცირედი თუ დიდი თუ მუხმოდრეკა მუხმოდრეკით მეტანია მაგრამ ეს აუცილებელია ხო მაგრამ პირველ რიგში უფალი გულს უყურებს შეგვეციოს კიდევ ერთხელ წმინდა მარიამის ლოცვა მადლი და გაგაძლიეროთ ღმერთმა და დაგლოცოთ ღვთისმშობელი გფარავდეთ მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა ამინ აბა გაიხარეთ მადლობა და გილოცავთ